ძალიან ბევრს ალბათ გეცოდინებათ მეგობრებო ქიმერა და ასევე მეგობრებო, როგორც ხედავთ, დღეს არ ვართ Steal Brainrot-ში, მიუხედავად იმისა, რომ თითქმის ყველა ჩემ ვიდეოში ვარ Steal Brainrot-ის თამაში. ხოლო მეგობრებო, მაგის მიზეზი არის ის, რომ დღეს ამ ვიდეოში გვექნება განსაკუთრებული ვიდეო და ამ ვიდეოში გვეყოლება განსაკუთრებული სტუმარი, რომელსაც აი ახლა განახებთ. მოდი ქიმერ! მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ქიმერა. ხოლო მეგობრებო, დღეს ჩვენ ამ ვიდეოში მოვძებნით ქიმერას ფანებს, რომლის ძებნაც არ გამიჭირდება და მივხვდებით რატომაც და დღეს ერთ-ერთ ქიმერას ფანს გაუკეთებთ სუპრიზს, რადგანაც შემოვიყვანთ აგერ აი ამ თამაშში, სადაც მეგობრებო დამალული გვეყოლება ქიმერა და მერე უცებ გამოვა, დაენახება თავის გამომწერს და ვნახავთ თავისი გამომწერის რეაქციას. თქვენ კი მეგობრებო, სანამ ვიდეო დაიწყება, ჩემი თხოვნა იქნება, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ ჩემი არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რომ არ გაუნჩნიეთ მსგავსი ტიპის ვიდეოები. ასევე როგორც შემიჩნიეთ მეგობრებო, თამაში სადაც მე და ქიმერა ვართ შესული, არის ჩემი თამაში. მეგობრებო, სხვა თამაშებიც მაქვს ისე და ამ თამაშის ლინკიც იქნება აღწერაში და ჩემი სხვა Roblox-ის თამაშებიც, ვისაც თამაში მოგინდებათ. ხო და თხოვნა არის, რომ გადახვიდეთ მაგ თამაშებში და გარდა მაგისა მეგობრებო, ასევე ამ ვიდეოს აღწერაში იქნება ჩემი Discord სერვერის ლინკიც და მანდაც თუ გადახვალთ, წინასწარ გადაგიხდით სულ ყველას უდიდეს მადლობას. მოკლედ მე ეხლა ჩემი სათქმელი ვთქვი, მაგრამ ეხლა ქიმერასაც ექნება თავისი სათქმელი რომ თქვას და მოდი მოვუსმინოთ აბა. თქვენ კი ამასობაში მეგობრებო, ძალიან დიდი თხოვნაა გამოიწეროთ ჩემი ქიმერა ბლოქსის ახალი არხი, რომ აქტიურად დაიდოს Roblox-ის ვიდეოები ამ არხზე და ასევე დაალაიქეთ ეს ვიდეო, რომ მეტი და მეტი კონტენტი დაიდოს Roblox-ზე. ნუ მეგობრებო, ქიმერას მთავარი არხის და Roblox-ის არხის ლინკი იქნება აღწერაში და ვისაც გამოწერილი არ გყავთ, თხოვნა არის რომ მაგ ლინკებზე გადახვიდეთ და გამოიწეროთ ქიმერას არხი. ნუ ვისაც შეგიძლიათ აიყვანეთ ქიმერას არხი 300 000 გამომწერზე, ახლოს არის, რთული მართლა არ არის, ეხლა ყველა ვინც ამ ვიდეოს უყურებს, მართლა რო გადავიდეს, შეიძლება 300 000-ზე ავიდეს და მე შეიძლება ვაფშე 5000-ზე კი არა 10 000-ზეც ავიდე. ხო და თხოვნა არის რომ ნუ იზარევთ ამ გამომწერას და დალაიქებას და ასევე ქიმერას ბლოქსის არხზე თუ ავიდა 100 000 გამომწერზე ქიმერა, ძალიან მალე შეიძლება რობუქსების გათამაშებაც შემოგთავაზოს თავის არხზე. ხო და მეგობრებო, გინდათ რომ რობუქსები გამაზღოთ, ვისაც ერთი რობუქსიც არა გაქვთ ეგ ამოძე? არა? ხო და გამოიწერეთ ჩემი და ქიმერას არხი, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში და წინასწარ გადაგიხდით ყველას უდიდეს მადლობას. გარდა მაგისა მეგობრებო, ასევე მინდა უდიდესი მადლობა გადავუხადო ჩემს ერთ-ერთ გამომწერს, რომელმაც რაღაც დამიგიხდა Steal Brainrot-ში, აგერ გამოჩნდება და ამ გიფტისთვის მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადო. რა რაღაცა მეგობრებო, ეხლა შემომჩნია ვიდეოში, ეს არის Los Spooky კომბინაციონი, რომელიც სიმართლე მოგითხრათ მაგნაირი მყავდა და დავკარგე ძალიან ადრე. აი დამსკამეს მაგის გამო და აი ამ გიფტის გამო მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადო თუ ამ ვიდეოს უყურებ. ასევე მეგობრებო, ძალიან გამიხარდება თუ გადახვალთ კომენტარებში და დამიწერთ იმას თუ სამომავლოდ რომელ იუთუბერთან გადავიღო შემდეგი ვიდეო. ხო და კომენტარებიდან ავარჩევ იუთუბერს და მაგასთანაც გადავიღებ რა ვიდეოს. ნუ მოკლედ მეტი აღარაფერი გვაქვს სათქმელი და მოდი დავიწყოთ ეხლა ვიდეოთი. მოკლედ მეგობრებო, ეხლა გადავედი ქიმერას ფოლოვინგებში, სადაც თითქმის ყველა ვინც აფოლოებს ქიმერას არის თავიანთი გამომწერები. ხო და ვეძებდი ეხლა იმნაირ უსერს, რომელსაც ჯოინები ჩართული ქონდა და რაღაც საინტერესო რაღაცას მივაგენი. აი ამას პლუს ტარალელოს აქვს ჯოინები ჩართული და თამაშობს გადაურჩით ბუნებრივ კატასტროფას, რომელიც ძალიან ძველი თამაშია ისე. ხო და მოდი დავჯოინდეთ და ვნახოთ voice chat-იც თუ ექნება. პლუს ტალალელო თუ რაღაცა რო გაწერია. მოვდივარ. ნახე ჯოინები ჩართული აქვს მართლა. აუ იმედია voice chat-იც ექნება, ეხლა ძალიან დამეხმარება. დავაი! შევედით მეგობრებო, გადაურჩით ბუნებრივ კატასტროფას და ეხლა მოვძებნი რა. პლუს ტალალელო! სადა ხარ? სადა ხარ უნდა მოგძებნო? სადა ხარ? მოდი აქ. მოდი აქ, აბა სადა ხარ? აბა სადა ხარ? აქ არ არის? არს ტალალელო! მოდი აქ. ო, ზ ზ ზ ზ. ზ მეთქი. კაი ხო. ძალიან ბევრი სყვილი ვარ, შენ შინდება ეხლა. კაი, გამარჯობა. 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 ამას ჩემი არ ისმის? აუ, მე მგონი ამას voice chat-ი არა აქვს, ძმა. აი ხა ამას თუ voice chat-ი არა აქვს, კიდე უნდა მოვძებნო ეხლა ვინმე, ვისაც ჯოინებიც აქვს და voice chat-იც. გამოვშტერდები ეხლა მეგობრებო. მთელი ეს დრო ისე ვყვიროდი, რომ voice chat-ი მქონია გათიშული, აი აგერ შეხედეთ. გათიშული რატომ მქონია ძმა? ანუ ტყუილა ვყვიროდი? კაი, ტალალელო, მის გესმის ჩემი? ტალალელო. Voice chat-ი გაქვს? ქართველი ვარ. ზ. A. ოპა, მეგობრებო, კინაღამ სხვა ადამიანია ავირჩიეთ ეხლა, აი voice chat-ი ამას ქონია მართლა და მე მქონია წერან გათიშული დებილი ვარ რა. მოკლედ, შენთან მაქვს ესეთი კითხვა. აბა, შეგიძლია მითხრა ვინ არის შენი საყვარელი იუთუბერი? ევ დაისა მეგობრებო, ზევით იმას მიწევს რომ წყალდიდობა იქნებო, ანუ ხო არ გვაცდიან არაფერს? ახლა ამოვა წყალდიდობა დაიწყება და მოკვდებით სულ ყველა ძმა, ანუ რატო? რატო? კაი, მოგონი ვიპარკურებ აქ და მერე ვკითხავ. მოკლედ მე ვგიჟდები უბრალოდ ნუბზე და ქიმერაზე, აი ქიმერას უყურებ 5 წლიდან ალბათ. საღო ძმას 5 წლიდან ქიმერას უყურებს თუ ნე, მაგრამ რა დროს ეგ არის ბიჭო წყალდიდობა ამოვიდა, მოკვდებით ბიჭო სულ ყველა. არა! არა ვკვდებით? დაგვერხა ტატო კი არა და ტანალელო თუ რასაც წერია, ეგეც კვდება და მე ვაფშე ვსიო რა, ჩემი გადარჩენის შანსი არ არის. მიშველეთ! მოკლედ მიუხედავად იმისა, რომ არ ვიცით ამ ადამიანის ასაკი, მაინც იმას იძახის, რომ 5 წლიდან რომ უყურებ ქიმია რაღაა და ქიმერა რა ქიმია. რაც ჩემი აზრით კარგის ნიშანი არის, მაგრამ ეხლა რაღაცა უნდა კითხო რა. ერთი ძალიან მაგარი თამაში ვიცი და გინდა ვითამაშოთ? ჰა? რას ფიქრობ? ისეთი მაგარი არის, რომ Roblox-ში მაგის მეც არაფერს არ ვითამაშებ. აი მთლად რომ სიმბრეოში admin abuse იყოს, ადგები და მაგ თამაშს ვითამაშებ მაინც. აი ისე გაგიჟდები და რაღაცეები. ოპა! მომესმა თუ შენ ის თქვი რომ კი მინდაო. ეგ თქვი? ჰა? რაღაც ძალიან მაგარი რაღაც მომესმა. ამიტომ თუ მართლა გინდა ეხლა დავამატე მეგობრებში და გათამაშებ და მიხვდებით რომ როგორი მაგარი თამაში არის და რა მაგარ რაღაცას მაძავ ეხლა. უი წეღანი მე მგონი ისიც მომესმა რომ მეგობრებში დავამატეო და ვითამაშოთო. აი შენი პირი თქვი. მოდი დავამატე და გათამაშებ მართლა. კი, მინდა მეგობრობა. გამომიგზავნე და ვითამაშოთ და ვიჯოინდები მე. მშვენიერი, მშვენიერი, აი ეგერ ეხლა დაგამატებ და შევიდეთ მოდი. რატომაც არა. სიო გამოგიგზავნე. ეს რა არის? უკან რა ხდება? ეს რა არის ძმა? What the fuck ეს რა არის? გაიქეცი, გაიქეცი! ვაიმე, ვაიმე, ეს რა არის ძმა? What the fuck? მოკვდი? მოკვდი ძმა, ეს რა არის? კაი, გადავიდეთ, მოდი მანამდე ჩემ თამაშში. იმანაც გაიწუტა ლამის ხმა მხრაზე იყვირა. პლიზ ტალელო. ასევე მეგობრებო, სანამ შევალთ, მინდა გითხრათ ასეთი რაღაც, რომ რაღაც მომენტებში სახელების მენიუ იქნება დაფარული, რადგანაც ვიღაც შემოვიდა, რომელსაც ჩემი საცხოვრებელი ადგილი ეწერა. არ ვიცი ზუსტად მაგის გამო დაწერა, რომ მე დამენახა თუ რაღაც სხვა მიზეზების გამო დაწერა თუ რაღაც, მაგრამ ფაქტობრივად ჩემი საცხოვრებელი ადგილია, ამიტომაც რაღაც მიზეზების გამო დავფარავ მაგ სახელს რა. და რა ვიცი, იცოდეთ. მოდი ახლა შევიდეთ ჩემ თამაშში. თიმა, შენ ჯობია ვაფშე დაიმალო, რადგანაც შემოდიან უკვე მე მგონი ჩემი გამომწერები და რომელიღაცამ შეიძლება გიცნოს. უი, გამახსენდა ახლა ქიმერამ მომწერა წეღან, რომ რაღაც სათქმელი ქონდა და ამასობაში ტალალეო შემოვიდა და მოდი ეხა ქიმერას მოვუსმინოთ თუ რის თქმა უნდა აი ამ მომენტში რა. და მანამდე თან მივესალმოთ ტალალელოს. ბარო! თუ კიდევ გინდათ მეგობრებო მსგავსი თამაშები, დამიწერეთ ეგეც კომენტარებში, ვკითხულობ კომენტარებს, ყველას დაგიგულებთ და კიდევ გავაგრძელებთ, აქვს სხვა ნაწილებიც ამ თამაშს, ამიტომაც ბოლომდე დარჩით და ძალიან სახალისო არის რა. უსმინეთ აგერ კაცს ნახე რეებს იძახის. ბოლომდე დარჩითო. რადგანაც მაგარი რაღაცა გელოდებათ მართლა ბოლოში და ამასობაში ჩემი გამომწერებიც და ქიმერას გამომწერებიც შემოვიდნენ. ამას შეხედეთ რა ამბავი დადგა. და მე რა მოხდება ცოტა ხანში? უი, ეხლა მეგობრებო მიკროფონს აქაც შევრთავ და დაველაპარაკები ტალალელოს. გამარჯობა, გესმის ჩემი? რას? კი, რაღაცას მივხვდი მე მგონი ამ თამაშში. რაღაც კამათი არის და რო ვაჩერ რაღაცებს მიგდებს. მაგას უნდა დავაჭირო ხო სულ? ოპა, მეგობრებო, პროგრესი არის ესე იგი. შემოვიდა თუ არა მიხვდა რაღაცეებს დააჭირა და აურა აიღო. ხო? მანდ არის კამათელის ღილაკი და რო დააჭერ მაგ ღილაკს გეძლევა აურები. ეგ აურები არის ძალიან ლამაზი რა ვიზუალურად. ეხლა შენ გაწერია 1 in 6 და აურებს აქვს თავისი ფასი რა. რაც უფრო დიდი იქნება რიცხვი, მით უფრო მაგარი აურა იქნება. ასევე, ამას ხედავ? აი ამას. მაგას რო აიღებ, აგერ. კი დავიღე. რა არის რაღაცა? მოკლედ ეგ არის ერთ-ერთი მატერიალი ოქრო, რომლის გაყიდვაც შეგიძლია და ქვევით ალბათ ფულს ხედავ, ხომ? კი, ხედავ. კაია. აქ მიხვალ, აი აქ. ამას ისე მალე წავშლი, უნდა შევცვალო გაყიდვის სისტემა, მაგრამ ამ დროისთვის შეგიძლია აქ მიხვიდე, მიუახლოვდე ამას და გაიყიდება შენი მატერიალები და მოგეცემა ფული. მაგრამ ფულის საშოვნელად კიდევ ერთი გზა არის, აი აქ ალბათ ხედავ ლეველს, ნუ მილიონ ლეველზე ვარ მე, მაგრამ შენ წესით ასე 1, 2, 3 ლეველზე უნდა იყო და როგორ გეძლევა, ძალიან ბევრი გზა არის და მომავალში უფრო მეტი გზებიც დაემატება, სიმართლე გითხრა. ყველაზე მარტივი გზა არის ის, რომ უბრალოდ იდგე. თუ იდგები, ყოველ 100 წამში ერთხელ შენ მოგემატება 5 XP, ნუ ძალიან დიდ დროს წაიღებს, მაგრამ ყველაზე მარტივი ეგ არის. მეორე გზა კიდევ game mode-ები არის, ეხლა ორი game mode მაქვს დამატებული, მაგრამ მომავალში მეტი დაემატება. მიუხედავად იმისა, რომ რთული გზა არის game mode-ებით ლეველების შოვნა, მაინც ჩემთვის ყველაზე მაგარი მეთოდი ეგ არის, რადგანაც უფრო ჩქარა გიმატებს ეგ ლეველს. მოკლედ, ეხლა შენთან ძალიან ბევრი კითხვა მაქვს. პირველ რიგში თამაშს თუ გაუგე, მერე მეორე რიგში შეგიძლია წამყვე და მესამე რიგში რას ფიქრობ ამ თამაშზე? აი მე რა ამბავი კითხვები აქვს? კი, მოდივარ. ძალიან მომეწონა ეს თამაში და ზანაირი ხმა აქვს. ყველა ვინაც წადოს ეს თამაში მაგარი პოტენციალი აქვს თუ ვერ ლაპარაკობს, არ ვიცი. არ გადაი მომავალში ძალიან მაგარი და კარგი აპდეითები გელოდებათ. ნუ ასე. კი, გელოდებათ. მოდი ხა აქ. მოდი ანაგერ, ჩემი გამომწერების და პარალელოს მოდის და რაღაც მაგარი ელოდებათ. აბა მოდით. ე ტარალელოს მორბის აგერ. ვა, ტარალელო აქ არის და ვაიმე, უკან გაიხედეთ მეგობრებო. უკან გაიხედეთ. ნახე როგორ იმალება. კაი ქიმერ, მიკროფონი გათიშული მაქვს, ნუ იმალებ, აი ტყუილა იმალები. და ქიმერა მოვიდა! ოპა! აბა რა! ქიმერ დაიცა ეხლა. ცოტა ხანი ამათ მიკროფონს ჩავართავ და ვნახავ ერთი ამათ რეაქციას. უეჭველი ყვირიან ეხლა. ნახე ის როგორ დახტის. Just gets so creepy. It just What the fuck? ხმებს მირთავს. ვიღაცას მაგ გამწარებული ხმებს სპამავს. მე დავიყვირის. ვაიმე, გავთიშო ჯობია ძმა. ნახე, ჯერ ორი ხალხია მოსული და ეხლა ყველა რომ მოვიყვანო რა ამბავს ჩავარდებიან. დაიცა ხან ხო? აუ ეს რა არის ბი? აუ, ქიმერას ვოისი ქონია ჩართული და რაღაც გიჟობები ხდებაო და ჩავრთავ აბა მეც დაიცა ორი წამი. დაიცა ორი წამი. თითქმის ყველა ვინც დამეიჯამი და აქ არის უკვე მოვიდნენ გაიგენ და კაი მზად ვარ. ბიჭო ეს რა იყო? ვიღაცა გიჟივით ყვიროდა და ახლა მისდევენ ქიმერას. კაი, სანამ ქიმერას მისდევენ მეგობრებო, ერთი იდეა მაქვს. რა მოხდება ეხლა რომ პატარა მინი ადმინაბიუსი მოვაწყოთ? კაი, მოკლედ ეხლა ჩავრთავ თაქო ევენტს, რაც ქიმერას მართლა უყვარს და ვნახავთ ეხლა რა მოხდება, ანუ გაუხარდება ხალხს თუ არა. ისა და ქიმერა მაინტერესებს, მართლა თაქო ჩავრთო თუ რამე სხვა ევენთი ჩაგითო. რა თქმა უნდა ტაკოს წვიმა, იმიტომ რომ პირს შევუშვებ და შევჭამ ტაკოს. ჩავრთე ტაკოს წვიმა. ტაკო. ვაიმე რა მაგარი მუსიკა, მაგრამ ძალიან უფრო მაღალზე არის. ქიმერ, 24 წლის ხარ. ნახე გაერთო ქიმერა თაქოს ევენტში შეხედე. თაქო იპოვა დაიჭირა ხელში და უხარია. და უფრო გაუხარდება ეხლა მეგობრებო მაგის ახს თუ გამოიწერთ და მეც გამიხარდება ჩემს ასას თუ მიაყოლებთ თხონა არის რომ მეტი ამნაირი ვიდეოები შემოგთავაზოთ. შეხედე ხტუნავს. Good boy. ახლა მეგობრებო პატარა კითხვას გავმართავ W ქიმერა თუ L ქიმერა. აბა ვნახოთ W-ს მიეცით ხალხო, W-ს მიეცით. ერთი ჩემგან, ორი W. ეს ვინ აძლევს W მიეცით რატო? ეგ არის სამი. კიდე გვინდა. ოთხი. კიდევ. უი, ამასობაში მეგობრებო ასეთი კითხვა მაქვს. ჩემ თამაშებში მართავ ხოლმე ადმინ აბიუსებს და ადმინ აბიუსების ლაივ ხო არ დამეწყო, მაგრამ ტელებოში გამიჭირდება ყველაფრის გაკეთება, მაგრამ ვეცდები რომ გავაკეთო ადმინ აბიუს ლაივი თუ მოგეწონებათ. და ამასობაში ამ მომენტში ერთ-ერთი საუკეთესო მატერიალი თამაშის ჩვეულებრივად ასე მაპზე დავასპავნე და ეს გაიჭედა. ახლა ჩვენ მეგობრებო ვთამაშობთ დუელის game modes. მოდი აქ! მოდი აქ! ჩემ ერთ-ერთი გამომწესვე თამაშები. ქიმერა სამწუხაროდ ვერ შემოვიდა, არ ვიცი რატომ გაუბაგა, მაგრამ ვეთამაშებით რა. ხმალი აიღე. ხმალი აიღე. დაგილეწო მაგ თავს. კაი, ხმალი არა აქვს ძმას და მაინც ვერ ვარტყამ, რა ხდება, რა ჭის? კაი, თაქო ევენთი ამასობაში დასრულდა და ცოტა ხანში ადმინ აბიუსსაც დავასრულებ მეც. მოდი ავიღოთ ეს და აიღო? აუ, ვერ იღებს ძმა და მოკვდა. მე მგონი იმას ვბაგავდა. კაი, ჯანდაბას, ეხა ავდგები და მეორე შანსს მივცემ ამას. დავიმტკიცე რომ ღირსი ხარ რომ გებრძოლო. მოკლედ, ამოვიღო უკვე ხმალი როგორც იქნა და დაიწყო ბრძოლა რა, აღარ უჭირავს ესე ძალიან, მაგრამ. ეხლა მე მაინც წავაკლი და მოვიგებ. ვაიმე, ვაიმე, კარგად იტყვევინება. მოიცა, გავარტყა უნდა ეხლა ეს ხმალი. ისე მაგარი სისტემაა ეს დუელი დამიწერეთ. მერე უფრო დავხვერწავ მომავალში და მოკვდა? კაი, აბა მთავარ მაპზე ასიზამს. მანამდე იმის თქმა მინდოდა რომ დამიწერეთ კომენტარებში თუ მოგწონთ ეს დუელის სისტემა, თუ დატესტავთ, დამიწერეთ კომენტარებში თუ მოგეწონებათ უფრო სწორად, ანუ რატომ მებმევა ენა? აი სულ ყოველ ვიდეოში მებმევა. მაგრამ მაინც, თხონა იქნება რომ დამიწეროთ თუ მოგეწონებათ ეს სისტემა და რას ფიქრობთ ამ თამაშზე თვითონ. ასევე ისიც გამიხარდება რომ დამიწეროთ თუ რა შევცვალო და რა დავამატო ამ თამაშში, რადგანაც ფიქრობ რაღაცეები აკლია ამ თამაშში, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი დავამატე თითქმის რაც თქვენ გინდოდათ. ეხლა სულ წავაზრობ ამას, მოვკლავ ამ ხმლით, გმირულად გავგმირავ და დავასრულებ ამით ვიდეოს და ჰაერში გაიჭირა ძმა, რას აკეთებს? ანუ რას აკეთებ? სონ! მოდი აქ. მოდი აქ. ესაა ბოლო და გადამწყვეტი დარტყმა. აბა ვნახოთ ვინ მოკვდება. მოდი აქ, ანუ არავის არ ხვდება. ფრედი რატო დასრულდა? მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგვეწონათ ეს ვიდეო, იცით რაც უნდა გააკეთოთ, რომ მეტი ამნაირი ვიდეოები შემოგთავაზოთ, მაგრამ ქიმერასაც აქვს ეხლა რაღაც თქვენთვის სათქმელი და მოусმინეთ თხონა არის. ეს იყო მეგობრებო, თუ მოგეწონათ აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამაზოთ ჩემი შემდეგი Roblox-ის ვიდეოები. რაც შეიძლება მე გამომწერზე ავიდეთ, რომ შემდეგ Robux-ებიც გავათამაშოთ უკვე. თითქმის ყველა ვიდეოში გვექნება Robux-ების გათამაშება, ამიტომაც იაქტიურეთ და დამიწერეთ კომენტარებში მეორე ნაწილი თუ გადავიღო. ხო და თქვენთან იყო რაზორებალი და ქიმერა და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.